მოგეს ამობით ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ტურიზმის შესახებ ვისაუბრებთ, კონკრეტულად შევეხებით მთის კურორტებზე არსებულ მდგომარეობასაც. ჩვენი გადაცემის სტუმარია სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის ხელმძღვანელი ბატონი შალვა ალავერდაშვილი. მოგეს ამობით ბატონო შალვა, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. დავიწყოთ საუბარი დღევანდელი ბრიფინგით, რომელიც ცოტა ხნის წინ დასრულდა, მთავრობის ბრიფინგს გულისხმობს, სადაც საუბარი იყო, რომ 1 თებერვლიდან რიგი შეზღუდვების უნდა შემცირდეს, თუმცა საუბარი არ იყო კონკრეტულად ტურიზმის სფეროზე და არ ნათქვამი იყო, რომ მთის კურორტებზე იგივე მდგომარეობა დარჩება, იგივე შეზღუდვები დარჩება, რაც აქამდე იყო, ასევე შეზღუდვების მოხსნა არ შეეხება რესტორნებს. როგორ ფიქრობთ, თუ როგორ შეაფასებთ მთავრობის ასე გადაწყვეტილებას? იმიტომ რომ მე ვიცი რომ რესტორნების სასტუმროების მფლობელები ელოდნენ თებერვლიდან უკვე შეზღუდვების მოხსნას. ეს გადაწყვეტილება არის პირდაპირ ვიძახი არა სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება. პირდაპირ და ნუ ჩემთვის უკვე იმ დონეზე მივედით რომ უკვე სასაცილოა, როცა გადაწყვეტილებას ვიღებთ ზამთარში თებერვლიდან ვხსნით ბათუმს, ბათუმში ვხსნით რესტორნებს და სავარაუდოდ მაისში გავხსნით უკვე ბაკურიანში და გუდაურში საბაგიროებს, კარგი სასრიალო პერიოდი გექნება, რა თქმა უნდა იუმორით. აი ესეთი გადაწყვეტილება, არ ვიცი რა, ძალიან კარგი და სწორი გადაწყვეტილება იყო, აბსოლუტურად მინდა დავეთანხმოთ ტაში გაუკრავს. ბატონო, თქვენ გქონდათ მოლაპარაკებები მაგალითად მთავრობის წარმომადგენლებთან, რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო, რა იყო გამოსავალი? მოდით ეს დრაზე. ჩვენი მოლაპარაკებები არის ჩვენგან ისმენენ ინფორმაციას და მე თვითონ იღებენ გადაწყვეტებას. ჩვენი მიღებული ინფორმაციის შემდეგ მივიღეთ გადაწყვეტება, რაც მივიღეთ დღეს. ე ბატონო, ფიქრობთ რომ არის სამართლიანია და ეს უფრო დიდ კრიზისში ჩაანდებს ტურიზმს? ტურიზმის კრიზისი ერთი თემაა, თუმცა როცა განცხადების დროს ტურიზმს არ ახსენებენ საერთოდ და ესე ვთქვათ, ტურიზმის ხსენება უკვე არ არის, ეს არის სასიცოცხლო დამზადებელი ჩვენი ბიზნესისთვის. ჩვენ უნდა გადავარჩინოთ აღარ, ჩვენ უნდა აღვადგინოთ ტურიზმი ამ ქვეყანაში. ესე ტურისტ ვერ აღვადგინოთ. იყო მოლოდინი თებერვლიდან რომ გახსნილიყო, არ ვიცი ეს სექტორი იყო, ჰქონდათ მზაობა მაგალითად, იმიტომ რომ სასტუმროებს რესტორნებს ხო ჭირდებათ რაღაცა ტიპის მომზადება იმისთვის რომ თქვა თებერვლიდან გახსნილიყო ხო ეს სექტორი? კი ბატონო, მაგიტო უკაცრავად შეგაწყვეტენ, ამიტომ რომ უკვე თითქმის მეათე დღეა ინტენსიურად ვითხოვთ ყოველდღიურად გადაწყვეტილებს მიღებას, რომ ვიცოდეთ რას ვაკეთებთ, რომ რაღაცა 15 იანვრიდან ჩვენ უკვე უნდა გვწოდნოთ და ვიხსნებოდეთ, არ ვიხსნებოდეთ, რომ ჩვენ მომზადებული ყავით, რომ 1 თებერვლისთვის გაგვეხსნა ობიექტი, თუმცა ივიღეთ ის, რაც დღეს მივიღეთ. კი ბატონო, მინდა ცოტა უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ მთის კურორტების შესახებ. თქვენ ახსენეთ, რომ გადაწყვეტილებამ ასე შეუკრა ხელფეხი, ასე ვთქვათ, მთის კურორტებს. ბაკურიანი ჯერ კიდევ მაშინ, როცა დაიწყო ზამთრის სეზონი, დაკეტილი სასტუმროები და რესტორნები შეხვდა აი ამ სეზონს, თუმცა აქ მოსახლეობის 90% თავს ბინები საოჯახო სასტუმროების გაქირავებით ირჩენს და ანუ ყოველდღიურად მათ აქვს ეს პრობლემა, ვთქვათ, იგივე ჟურნალისტებთან, როდესაც ავდივართ ხოლმე, ხშირად საუბრობენ ამასთან დაკავშირებით. რამდგომარეობაში ჩავარდება ახლა იგივე მთის კურორტები, იმისთვის რომ იმიტომ რომ მათვის დეკემბერი, იანვარი, თებერვალი გადამწყვეტი იყო, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ცოტა რომ რაღაცა კარგი მდგომარეობა ჰქონოდათ ამ კუთხით. მოდით ესეს ფორმულირებას ესე გაწავიყვან, ანუ მთის კურორტებზე სასტუმროები და რესტორნები დაკეტილი, ანუ ნიშნავს რომ ეს ბიზნესი თაში უკვე აღარ არსებობს, ხო? ეს ბიზნესი უკვე შარშანდელიდან გამოსილებიდან გამომდინარე, შარშან გახსოვთ რომ წყლის პრობლემა ჰქონდა და მეორე უთოვლობის პრობლემა ჰქონდა და ვერ ვიმუშავეთ წელს ჩაკეტილია, ნიშნავს რომ ისედაც უკვე 60% იყიდება არსებული სასტუმროები და რესტორნები ბაკურიანში და გოდაურში და ძალიან უახლოეს მომავალში თითქმის ყველაფერი გაყიდვის მზარზე მივა, თუმცა მყიდველი არ არის ერთი და არ ამგონია ამ ბაკებს მოწონდეს ეს არალიკვიდური ქონება. ძალიან რთული მდგომარეობაა ზოგადად ამში. კი ბატონო, მე მინდა რომ მოვისმინოთ აი ამ ადამიანების სასტუმროს მეპატრონეების კომენტარები ჩვენს გადაცემაზე, შემდეგ უკვე დაუბრუნდეთ საუბარს.
ძირითადად მოსახლეობა დამოკიდებულია დეკემბერ იანვრის შემოსავალზე. იანვარში რო შემოდის ხალხი, მაგით ირჩენენ მთელი წლის განმავლობაში თავს. და ახლა აი ამ შემზღუდებმა კატასტროფულად დაარტყა ბაკურიანის მოსახლეობაზე. ნუ თუ არაფიქრობს ეს ჩვენი მთავრობა, რომ ჩვენ მთელი წლის განმავლობაში ერთიანად კი არ გვაქვს შემოსავალი, გვაქვს სეზონურად და მარტო ახლა გვაქვს ამით უნდა ჭამოთ ჩვენ საჭმელი. სხვას კი არაფერს არ ვითხოთ. ახლა მე მაქვს სასტუმრო, რომელიც აუჯახო სასტუმროს საცხოვრებ. აქ რო გათბობა არ ჩორთო. ეს სახლი მთლიანად გაიყინება გამოაწყობრიდან მთელი სისტემა. გათბობა ჩართული მაქვს და იძულებული ვარ 2000 ლარზე მეტი გაზის გადასახადი ვიხადო ყოველთვიურად. ბინას ვერ გავაქირავებ. ნუ მაგასაც ავიტანდით, მაგრამ მაღაზია მაქვს საჩუქრების და სათამაშოების ნაკირავები ცენტრალურ ადგილას. ვერ ვამუშავებთ ახლა შეზღუდების გარეშ გამო. რა მოხდებოდა, რომ ფანჯრის პრინციპით გვემუშავებია, რომ იმას კი არ მოვითხოთ, რომ ბანკის ვალები გადაგვეხადა ან რაღაცა დაგვრჩენოდა, უბრალოდ პურის ფული რო დაგვრჩენოდა, მაგის უფლებასაც კი არ გვაძლევენ. იძულებული ვართ ცოტა ხანი ვუყურებ კიდე და წავიდე და გავშალო კარავი პარლამენტის წინ. თავრობის გადაწყვეტილების მოწონება არ მოწონებაზე არ არის აქ საუბარი, რა აქ არის საუბარი პანდემიის მიერ შექმნილ სიტუაციაზე. რა თქმა უნდა ცუდია, რა თქმა უნდა ზარალშია ყველა, ანუ მთის კურორტები რო დაჩერდა ჩვენს ხალხიც, ეხლა ბევრი რესტორნები დაიკეტა, ნუ მიტანის სერვისი გასაგებია რა, მაგრამ უფრო შემოსავალი ძირითადად ხალხი იყო ამ იმაზე, რა ქვია, დამოკიდებული რა ბაკურიანის სეზონზე. თუნდაც ის მთავარი ერთადერთი რაც არის საბაგიროების გაჩერების ვარიანტი რა. და ნახოთ, რა ვიცი რა იქნება, ეხა იმედია რაღაცა, ანუ რაღაცა დონეზე რაღაცა იმას მაინც იმას იზავენ რა. რაღაცა გამოსავალი მაინც იქნება ალბათ. ამის იმედი მაინც გვაქვს. ზოგი იცავს, ზოგი არ იცავს. ზოგი სხვას ელემენტარულად დაკეტვის წინადღეებში ქალაქებში ისეთი ამბავი ხდებოდა, ხო? აი იმ ხელ არიგები იყო მაღაზიებში და რაღაცეებში, რომ რა ვიცი ეხა, და ზოგი დაიცავდა ალბათ, ზოგი არ დაიცავდა. დავუბრუნდეთ ისევ ჩვენს გადაცემაზე, რას თავაზობს ამ პირობებში ბატონ შალვა, აი ამ მეპატრონეებს, ბიზნეს სექტორს, სახელმწიფო. არის თუ არა რაღაცა კონკრეტული ნაბიჯები, არ ვიცი, მოლაპარაკებები, როგორ უნდა გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან ქვეყანა, აი სექტორი? ჩვენი მოვალეობა, ჩვენი ვალდებულება იყო, რომ ჩვენ მივსულიყავით და ჩვენი გეგმა წარმოედგინა და ჩვენებინა და მეთქვა, რომ რამე გავაკეთოთ, თუმცა აბსოლუტურად მოგვისმინეს და მეორე ხინა პასუხი გვაქვს ბუნდოვანი. გაიხსნება ეტაპობრივად მალე. ესეთი პასუხი, რა ვიცი, აბა. ანუ გეგმა, როგორც ესე გეგმა ტურიზმის აღდგენის არ გვაქვს. ეს არის ყველაზე ცუდი, როცა ვერ გეგმავთ რას ვაკეთებ. ეს იმის მანიშნებელია, რომ მხოლოდ ახლა ზამთრის კურორტებზე არ აღვთ დაპარკი. ჩვენ უნდა დავიგეგმოთ თელი წლი. რას გავაკეთებთ ახლა? ჩვენ უნდა მაქსიმალური გავაკეთოთ იმისთვის, რომ სოფლიოს ყველა ქვეყნიდან შევესალოთ ტურისტების მოვიზიდოთ. თუმცა როცა არიცი რა ხდება, მე მაისში რომ მითხრა და ივნისში რომ მითხრა, ახლა გაიხსენი, ძალიან რთული იქნება უკვე მე ტურისტების მოზიდვა და ქვეყანაში შემოვა. კი ბატონო, თქვენ თქვით, რომ გეგმა წარუდგინეთ თქვენ, მოგისმინეს, თუმცა ისე მიიღეს გადაწყვეტილება, როგორც მიიღეს. რა იყო კონკრეტულად ამ გეგმაში გაწერილი? რამდენიმე პუნქტი შეგიძლია გითხრათ, რას მოიცავდა თქვენი გეგმა? მთავარი თემა რაც იყო, ეს არის საზღვრების, როგორც სახმელეთო ესე საჰაერო საზღვრების დროული გახსნა, რა თქმა უნდა, ყველა რეგულაციის დაცვით, ეს ერთი. ოღონდ ჩვენ ესეთი მიმართულება ქონდა, რომ გავხსნათ საზღვრები და გავაკეთოთ რეკლამა იმისთვის, რომ ქვეყანაში შემოვიყვანოთ უკვე COVID გადატანილი ადამიანები, როგორც მოგესალმებით, ეს ადამიანები არიან უკვე ესე ვთქვათ არასაშიში ერთი და მეორე შემოვიყვანოთ ის ადამიანები, ვისაც უკვე ვაქცინა გაკეთებული. ეს, რა ვიცი, ამაზე მარტივი ჩვენ ვეღარ წარმოვიდგენთ ვეღარაფერი, იმიტომ რომ თემა ეს არის, რომ როცა ქვეყანაში ადამიანი შემოდის, მაგალითად რუსეთიდან, თუ ჩვენ არ ვენდობთ იქ აუტესტებს, ჩვენ თვითონ გავუკეთოთ ანტისხეულების ტესტი, რაცაცა როიდან $10-მდე ჯდება, რის პულსასაც ჩვენ კერძო სექტორ ჩვენ თვითონ დავიხდით, ანუ საზღვარზე გავუკეთოთ ტესტი და შემ თუ ადამიანს ანტისხეულები აქვს ორგანიზმში,
რატო არ შეიძლება ეს ადამიანები შემოიყვანოთ ქვეყანაში. როდესაც ეს ადამიანი ჩემთვისაც უსაფრთხოა და მე უსაფრთხო არ მისთვის. ესე უნდა დაგვეწყო თანდათანობით ტურიზმის აღდგენა და ამას უნდა მოყოლო და მე რეგულაციების მიხედვით ყველა შემოშვება ქვეყანაში. რამდენად უსაფრთხოა ამ ტურისტებისთვის ჩვენი ქვეყანა ბანჯაო? თუ აქვთ მათ მზაობა რომ შემოვიდნენ ქვეყანაში? ვერ ჩვენ უნდა მოვიზიტოთ ეს ხალხი. ჩვენ უნდა შემოვიყვანოთ ეს ხალხი. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი რომ ამ ხალხისთვის საქართველოს გავხადოთ მიმზიდველი. ანუ ესე თავისით არავინ არავის არ აწყდება. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმისთვის რომ ეს ხალხი მოიყვანოთ ქვეყანაში. ესე მზაობა რომ საქართველოსში გამოიქცნენ ეს არ არის. ჩვენ უნდა მოვანდოთ ამ ხალხს რომ საქართველოს ჩამოვიდნენ. კი ბატონო, დღეს როდესაც ამიტომ გამყრელი წეს კითხეს ფისკურორტებთან დაკავშირებით, რატომ არ იხსნება, მან ასეთი პასუხი გასცა, რომ არც ერთ ქვეყანაში, არც ერთ სხვა ქვეყანაში არ არის ფისკურორტები გახსნილი და არ შეგვიძლია ჩვენ ვიყოთ თქვა პირველები. თქვენ თუ იციცხვების გამოცდილება როგორია სხვა ქვეყნების, როგორ გადაიტანეს ამ პანდემიის პერიოდში, როგორ განავითარეს ტურიზმი? მე რო ჩემი ხელფასის და ყველა ადამიანის თავის ხელფასის 80% ვერიცხებოდა სანგარიშზე და ვიჯდეთ სახში, ყველა იქნებოდა ბედნიერი, არც ერთი ჩვენგანი არ გამოვიდოდა გარეთ, არც ერთი ჩვენგანი არაფერს არ გააპროტესტებდა. არც ბიზნესი, არც კერძო სექტორი. ბიზნესს ყველგან აბსოლუტურად თავისი დახმარებები აქვს, კერძო სექტორში ფიზიკურ პირებს თავის დახმარებები აქვს, რომელსაც ხელფასს 80% ერიცხებათ სახში ჯდომაში. ესეთი მდგომარეობა რო ქონდეს ჩვენს, დამერწმუნდეთ, არც ერთი ჩვენგანი გარეთ არ გამოვიდოდა და არაფერს არც ერთ განწყობას არ გავაკეთებდით და სრულად დავემორჩილებოდით უკვე. ახლა რა ნაბიჯებს ჩვენსა და ევროპულ ქვეყნებს? ამ ქვეყნებში, ევროპულ ქვეყნებში არის გახსნილი ეს ტურიზმის სფერო, ანუ მათა როგორ ხდება ამ ყველაფრის დარეგულირება? ჩემი მაგალითია დუბაი, თურქეთი, ნუვედრებით ისეთ ქვეყნებს, სადაც ჩაკეტილია. ხო შევედაროთ იმ ქვეყნებს და ვისწავლოთ იმ ქვეყნებიდან, რომელიც ღია. რა გააკეთეს ბატონო შალვა იმ ქვეყნებმა? ამ ქვეყნებმა დუბაი მაგალითად, ეხლა ქვეყანაში შეიძინა ძალიან დიდი რაოდენობა ფაიზერის ვაქცინა, რომელიც გაკეთების შემდეგ ეტაპიანია, პირველად იკეთებ, მე 20 დღე ელოდები და მე იკეთებ მეორე ტესტს. წარმოიდგინეთ, ეხლა დუბაიში ჩადის ძალიან ბევრი მდიდარი ადამიანი, 20 დღით რჩება ქვეყანაში, თან ვაქცინას იკეთებს. რა თქმა უნდა, ანაზღაურების საფასურად, საკმაოდ დიდი ანაზღაურების საფასურად, თან 20 დღე რჩება ქვეყანაში, ხარჯავს უდიდეს ფულს და მე ბრუნდება უკვე. შეგვიძლია იგივე მოდელი გაგვეტარებინა ხომ ჩვენთან ქვეყანაში? არა, ну იგივე მოდელს ვერ გავაკეთებთ, მაგრამ ჩვენც ხო რაღაც უნდა ვისწავლოთ ის მოდელი, რომ გავატაროთ, რაც ახლა მაგათი წერან მე ვფიქრობ, უკვე აცრილი ადამიანები შემოიყვანოთ და უკვე ის ადამიანები შემოიყვანოთ, ვისაც COVID-19 გადატანილი აქვს, ეს იქნებოდა ჩვენი ნოუ-ჰაუ და ჩვენ უნდა გავაკეთებთ ეს და რატო არ ვაკეთებთ ვერ? საუბრობენ წინააღმდეგობების შესახებ, რა გვიშლის ხელს, რომ მაგალითად მოვიქცეთ ასე. რა გვიშლის ხელს, რომ მივბადოთ ქვეყნებს, რომლებმა თქვა გაატარეს რაღაცა რეგულაციები იმისთვის, რომ აიმოძრავებინათ ეს. სახელმწიფოებრივი, ხელს გვიშლის სახელმწიფოებრივი აზროვნების არ ქონა ქვეყანაში. კეთერა, არ ვიცით რამდენად არსებობს სტატისტიკური მაჩვენებელი ზარალთან დაკავშირებით, როგორია პანდემიის პერიოდში. 8 მილიარდი დოლარი ვერ მივიღეთ 2020 წელს. 2.8 მილიარდი დოლარი ზარალა ტურიზმი. შევძლებთ ამ ყველაფრის ამოღებას თქვათ მომდევნო სეზონებზე? იმიტომ რომ იგივე ფის კურორტები ორი სეზონია უკვე. ესე თუ გავარდით, არ ვიცი საერთოდ ბიზნესი როგორ გადარჩება. ეს საკმაოდ რთული მდგომარეობაა ხოლმე და ძალიან გაბრაზებული ვარ, პირდაპირ ვიძახი, რომ არ ვიცი, ტურიზმს რო არ ახსენებენ საერთოდ და ტურიზმი რო გახდა მეასე ხარისხოვანი, როცა თვალნათლივ გამოჩნდა, რომ ტურიზმზე დაკარა თურმე ქვეყანას უგლიდესი ნაწილი, ძალიან ბევრი ადამიანი, ну, ძალიან დასანანია, ნამდვილად. კებატა, შემდეგი ნაბიჯები როგორ იქნება მიმართავთ ხელისუფლებას? არ ვიცი, სხვადასხვა ბაკურიანში ეს ბიზნეს სექტორი ამბობდა, რომ ბოლოს და ბოლოს კარვებს გავშლითო პარლამენტის შენობის წინ, არ ვიცი, აქციების დაანონსებაზე ჯერ ყოფილა საუბარი, მაგრამ რა იქნება თქვენგან შემდეგი ნაბიჯი? არ ვიცი, ამ წუთში დავილაპარაკებთ საკოორდინაციო მეგობრები, ანუ ბიზნესები ერთად დავილაპარაკებთ და გეტყვით რას გადავწყვეტ.
კებატრა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო შალო, რომ ჩაგვერთეთ გადაცემაში. დავამშვიდობები ჩვენს მენდელს და მაყურებელს. გეტყვით, რომ გადაცემის სტუმარი იყო სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის ხელმძღვანელი ბატონო შალო ალავერდაშვილი. ნახვამდის, წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის.